Belarusის ტერიტორიაზე ტაქტიკური ბირთვული შეიარაღებაა განთავსებული. ჩვენ მოკავშირე და მეგობარი სახელმწიფოს ლიდერი მოვიწვიეთ სტუმრად და სწორედ მისი თხოვნით ვმართავთ ასევე ერთობლივ ტაქტიკურ ბირთვულ მანევრებს. ეს არახალია. თუ არ ვწდები, ეს ჩვენი რიგით მესამე ერთობლივი სამხედრო ბირთვული მანევრებია. ამ სამხედრო მანევრების პირველი ეტაპი განცალკევებით ჩავატარეთ. შევთანხმდით, რომ მეორე და მესამე ეტაპებს ერთიანი ძალებით გავივლით. ჩვენ შეარაღებულ ძალებსა და გენერალურ შტაბებს შორის თანამშრომლობის დინამიკა სრულ თანხმედრაშია.